Mi avete detto che non è un problema, ma è un problema di attualità, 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 Israt Hdeba, Ahla Abkhazetshi, Arsheid Leba, Darches, Sakartvelos Khelisuplebis, adekvaturi reagirebis gareshe da am adekvatur reagirebshi ari gulisxmeba mkholot tvkat ragatsa tipis ganzkhadebebi romelits akamde gaketda. Ეს არის საკითხი, რომელსაც აქვს გარკვეული წინა ისტორია. Მე ძალიან ბევრს არ ვისაუბრებ, მაგრამ რამოდენიმე საკითხის თაობაზე მინდა გითხრათ. Თქვენ იცით, ჩემი და ჩემი პოლიტიკური ძალის პოზიცია ყოველთვის სკეპტიკურად უყურებდით იმ პროცესს, რომელიც რუსეთ-საქართველოს ურთიერთობის ნორმალიზაციის, ეგრეთ წოდებული დათბობის და დალაგების პროცესს ეხებოდა, თუმცა ბუნებრივია, ყველა მოსაზრებას აქვს არსებობის უფლება. Mi ha detto che Arula Parako Parana era già saprebulis posizione, da Nubralo Zalian Mindarum, Dres Mainz, Sakartvelos Khelisuplebis posizione e os adequatori, Rom Cheni, Sakhantsi Puebrivi perspectiva, territorium Tlianubis Ardgenis perspectiva, Ardadges Zogadet Kitris Nishnis Kwesh. Kaksot Tkwen Rom Rodesats. Რუსეთმა მიუხედავად იმისა, რომ შეიცვალა ხელისუფლება და ახალ ხელისუფლებას სხვა დეკლარირებული კურსი ჰქონდა რუსეთთან მიმართებაში, მაინც გაგრძელდა ეგრეთ წოდებული მცოცავი ანექსია, მავთულხლართების გავლების პრაქტიკა და უნდა ითქვას, რომ ჩვენ მაშინ ვაკრიტიკებდით ძალიან საქართველოს ხელისუფლებას იმის გამო, რომ მას არ ჰქონდა შესაბამისი რეაქცია. Მე მახსოვს, როდესაც დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, ჩვენი უცხოელი სტრატეგიული პარტნიორების წარმომადგენლები მიდიოდნენ ადგილზე, რათა საკუთარი თვალით ენახათ და იქ გამოეთქვათ პროტესტი აღნიშნულ პროცესთან დაკავშირებით. Ჩვენი ხელისუფლების მაღალი თანამდებობის არცერთი პირი არ დგამდა ასეთ ნაბიჯს, რომ თუნდაც მათთან ერთად წასულიყვნენ და ეს იყო სრულიად გაუგებარი ასეთ შემთხვევაში. Გახსოვთ, რომ ჩვენ შევარბილეთ ოკუპაციის შესახებ კანონი და ძალიან ვერიდებოდით სიტყვა ოკუპაციის გამოყენებას საქართველოს ოფიციალურ დოკუმენტებში. Ჩვენ გავატარეთ რუსეთის უსაფრთხოების პოლიტიკური დოქტრინა და საგარეო პოლიტიკური დოქტრინა, სადაც შავით თეთრზე ეწერა, რომ ისინი აფხაზეთისა და ოსეთის დამოუკიდებლობის აღიარების პოლიტიკას განაგრძობდნენ და რომ მათი საერთაშორისო ურთიერთობების უზრუნველყოფასაც დიდ ძალისხმევას დაახარჯავდნენ. Ჩვენ შევქმენით ჟენევის პარალელური პროცესი, რომელიც მაინც და მაინც გასაგებად ახსნილი არ იყო, რა ფორმატის უნდა ყოფილიყო და რა დატვირთვა უნდა ქონოდა ამ ფორმატს. Ოლიმპიადა შეიძლება ამ შემთხვევაში ყველაზე ნაკლებად მტკივნეული, მაგრამ ფაქტია, რომ ერთიან ჯაჭვში ისიც გარკვეულ როლს თამაშობდა და ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა, რაღაცნაირად ასე ზღნათ მიუძღვენით ჩვენი მონაწილეობა რუსეთს ოლიმპიადაში და ამის პარალელურად ბევრი ვიცეკვეთ, ვიმღერეთ და რატომღაც ჩავთვალეთ, რომ ეს ყველაფერი საკმარისი იყო იმისათვის, რომ რუსეთის პოლიტიკა საქართველოს მიმართ შეცვლილიყო. Ჩვენ დავინახეთ, რომ ეს პოლიტიკა არის უცვლელი. Ამ ქვეყანაში არიან ადამიანები, მათ რიცხვს მივეკუთვნები მეც, ვისაც რუსული პოლიტიკის ბუნება კარგად ესმის და შესაბამისად არ მინდა არასოდეს, რომ ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, საქართველოს ხელისუფლება იყოს რაღაც ილუზიებში და ამ ილუზიების ფონზე ხდებოდეს პერსპექტივის დაკარგვა საერთაშორისო პერსპექტივისა. Ისმება ხოლმე შეკითხვა, რომ აი ჩვენ რომ ბევრი რამე გაგვეპროტესტებინა, რა რუსეთი ამას არ იზამდა? Რა თქმა უნდა, რუსეთი ამ ნაბიჯს ყოველთვის გადადგამდა, იმიტომ რომ რუსეთის ბუნება ამ ისტორიულ მონაკვეთში, იმ ხელისუფლების პირობებში, რომელიც დღეს რუსეთს ყავს, არის ასეთი. ასეთი იყო რუსული პოლიტიკა განვლილი 200 წლის განმავლობაში საქართველოს მიმართ და არამარტო საქართველოს მიმართ. Ამიტომ ჩვენ, როდესაც რაღაც ნაბიჯებს დგამთ,
თუნდაც იმისთვის რომ განსხვავებული ვიყოთ წინა ხელისუფლების პოზიციისაგან, ჩვენ ამავე დროს მზად უნდა ვიყოთ იმისათვის, რაც ძალიან რეალურად და რეალისტურად მოსალოდნელი იყო რუსეთის მხრიდან. დღეს ჩვენ აღმოჩნდით საკმაოდ დაგვიანებული რეაქციების რეჟიმში. როდესაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ მისი განცხადება იქნებოდა მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც აბაშიძე კარასინის შეხვედრა შედგებოდა, მე ვფიქრობ, ეს არ არის გამართლებული პოლიტიკური თვალსაზრისით, იმიტომ რომ აბაშიძე კარასინის ფორმატი მანამდე გვიმტკიცებდნენ, რომ იყო მხოლოდ ეკონომიკური ხასიათის და ეკონომიკურ პროექტებზე ორიენტირებული. უცებ აღმოჩნდა, რომ თურმე ამ ფორმატში პოლიტიკური გადაწყვეტილებებიც და პოლიტიკური საკითხებიც განიხილება. როდესაც ჩვენ ვამბობდით, რომ არ არის სასურველი ჟენევის პარალელური ფორმატის შექმნა, მაშინ გვეუბნებოდნენ, რომ ეს არ არის პარალელური ფორმატი, იმიტომ რომ არანაირად კონფლიქტურ სიტუაციას ეს არ ეხება და არ განიხილავს. ასე რომ ჩვენ ბევრი რამე აურიეთ ამ სიტუაციაში, მაგრამ სჯობს გვიან ვიდრე არასდროს. თუ კი საქართველოს ხელისუფლება დღეს მაინც იქნება ადეკვატური, ჩვენ ისიც გავაკეთეთ, გახსოვთ, რომ მაქსიმალურად ვცდილობდით, რომ გაგვემიჯნა უკრაინაში არსებული პროცესები და საქართველოში არსებული სიტუაცია. ყირიმთან დაკავშირებული მოვლენები და აფხაზეთისა და ოსეთის საკითხი და საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები ამას დაბეჯითებით ამბობდნენ, რომ არანაირი პარალელი არ შეიძლება ამ ორ მოვლენას შორის გაივლოს. და ამ დროს ეს პარალელები იყო ძალიან ცხადი სამწუხაროდ, ტრაგიკულად ცხადი და თუ ყირიმის შემთხვევაში პირდაპირი ანექსია განხორციელდა პოლიტიკური თვალსაზრისით, მიერთება განხორციელდა ამ ტერიტორიისა, აფხაზეთის შემთხვევაში აბსოლუტურად იგივეს მცდელობა, ოღონდ გაფორმება ხდება სხვანაირად, იმიტომ რომ ქვეყნის სუვერენიტეტი რას წარმოადგენს? წარმოადგენს დამოუკიდებელ თავდაცვის სისტემას, დამოუკიდებელ ფინანსურ სისტემას, დამოუკიდებელ უსაფრთხოების სისტემას და მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს, საზღვრებს, საგარეო პოლიტიკას დამოუკიდებელს და თუ ეს ყველაფერი ერთობლიობაში სხვა ქვეყნის გამგებლობაში ან ერთობლივ მოხმარებაში უნდა იქნას გადაცემული, ბუნებრივია იქ სუვერენიტეტზე ლაპარაკი წარმოუდგენელია და სწორედ ამის გამოა, რომ თვითონ აფხაზური საზოგადოების გარკვეულ ნაწილში არის ძალიან სერიოზული შეშფოთება ამის გამო. იმიტომ რომ ისინი შეიძლება არ არიან პროკართულად განწყობილი ამ ეტაპზე, მაგრამ ისინი არ არიან არც ისე განწყობილი, რომ აფხაზეთი შეუერთდეს რუსეთს და ამ პროცესს ძალიან ტკივნეულად აღიქვამენ. მე მინდა იმედი გამოვთქვა, რომ ეს ის საკითხია, რომელ საკითხზეც თუნდაც საქართველოს პარლამენტში იქნება ერთიანი დოკუმენტი მიღებული. მოუწოდებ საქართველოს პარლამენტში წარმოდგენილ პოლიტიკურ ძალებს, რომ პოლიტიკური აზრთა სხვადასხვაობა ჯობია ამ წუთში გვერდზე გადაიდოს და მიღებული იქნას ერთიანი დოკუმენტი, ერთიანი ხედვა, გარკვეული დათმობები განახორციელოს ყველამ და არანაირი პრობლემა არ იქნება, თუ პოლიტიკური დოკუმენტი პოლიტიკური ძალების მიერ მიღებული საკანონმდებლო ორგანოში იქნება ბევრად უფრო თამამი, ვიდრე ეს იყო წინა პერიოდში, იმიტომ რომ პარლამენტ შეუძლია ბევრად უფრო თამამად გამოთქვას მოსაზრებები, თამამად გამოთქვას კრიტიკა, თამამი შეფასებები კონდეს მოვლენებისა და იმ ინფორმაციიდან გამომდინარე, მე რაც აღმასრულებელ ხელისუფლება შეიძლება კონდეს უფრო დახურული ფორმატისათვის, იქედან გამომდინარე მიიღონ გადაწყვეტილებები. მე ვთვლი, რომ კარგი იყო პრეზიდენტის ინიციატივა, როდესაც მან მიმართა პარლამენტს, რადგანაც არის საკითხები, რომელზეც პრეზიდენტს, აღმასრულებელ ხელისუფლებას და საკანონმდებლო ხელისუფლებას უნდა ჰქონდეთ ერთიანი შეთანხმებული, ჩამოყალიბებული პოზიცია. საგარეო პოლიტიკის საკითხები, მით უმეტეს ხელისუფლებაში მყოფი პოლიტიკური ძალებისათვის და პერსონებისათვის არ შეიძლება იყოს განხეთქილების საგანი და მე ვფიქრობ აბსოლუტურად მოუთმენელია, თუნდაც ის, რაც გამოიხატა რამოდენიმე თანამდებობის პირ შორის აბსოლუტურად მორალურათაც და პოლიტიკურათაც გამომართლებელ შესიტყვებაში, როდესაც ბატონმა თედო ჯაფარიძემ გააკეთა გარკვეული განაცხადი ამასთან დაკავშირებით. ის თანამდებობრივად საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირია, მით უმეტეს საგარეო პოლიტიკურ საკითხებს როცა ეხება საქმე, და აბსოლუტურად არაადეკვატური გახლდათ ბატონი ზურაბის რეაქცია ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ის კონკრეტულ მონაკვეთში წარმოადგენს კონკრეტული ხელისუფლების წარმომადგენელს და მისი მანდატი არის სასრული.
რაც შეეხება პარლამენტარის და მით უმეტეს საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის მანდატს, ის არის 4-წლიანი მანდატი, არჩეული თანამდებობის პირის მანდატი და საქართველოს პარლამენტს აქვს საქართველოს პოლიტიკის განსაზღვრის მანდატი ზოგადად და შესაბამისად არ შეიძლება ესე ჰაიჰარით არსებული დამოკიდებულება იყოს. მე იმედი მაქვს, რომ ის რაღაც გაუგებარი და აბსოლუტურად მოუთმენელი კინკლაობა, რაც იყო პრეზიდენტისა და პრემიერის მიერ შექმნილ სტრუქტურებს შორის, ამ საკითხთან მიმართებაში ეს არ გაგრძელდება და ყველა მოახერხებს იმას, რომ ერთიანად ჩამოაყალიბოს საქართველოს სახელმწიფომ პოზიცია იმისათვის, რომ ჩვენთვის ერთადერთი ქმედითი ბერკეტი, რაც ამ ეტაპზე არსებობს, საერთაშორისო საზოგადოების თანამეგობრობა, ამ საერთაშორისო საზოგადოებას ჩვენ მივაწოდოთ ერთიანი ხედვა, ერთიანი მესიჯი, ერთიანი პოზიცია და მე ამ შემთხვევაში ჩემი პოლიტიკური ძალის სახელით და შემიძლია გითხრათ, ეს ის საკითხია, სადაც თუ კი გამართული პოზიცია იქნება საქართველოს ხელისუფლებისა, ჩვენ მზად ვართ აბსოლუტურად ღიად გახსნილად დაუჭიროთ ამ პოზიციას მხარი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში არა მარტო პარლამენტის და ზოგადად ხელისუფლების ერთიანობას აქვს მნიშვნელობა, ამ შემთხვევაში ზოგადად ქართული საზოგადოების მთელი პოლიტიკური სპექტრის ერთიან ხედვას და ერთიან პოზიციას გადამწყვეტად დიდი მნიშვნელობა ექნება საქართველოს პოლიტიკური მომავლისათვის. ეს დოკუმენტი რა უნდა იყოს? ამ დოკუმენტში ბევრი რამე შეიძლება იქნას ასახული. მე რაც ჩამოვთვალე, ვთქვათ, ამ თემებზე შეიძლება იყოს ამ დოკუმენტში საუბარი, შეიძლება არ იყოს ამ თემებზე ლაპარაკი და იყოს მხოლოდ სამომავლო საკითხებზე. უბრალოდ რაც ძალიან კაფიოთ უნდა იყოს ნათქვამი, რომ კი ბატონო, საქართველოს ხელისუფლებამ გაუსვას ხაზი იმას, რომ ჩვენ ბევრად უფრო კონსტრუქციული ვიყავით ეს ვიდრე წინა ხელისუფლების პირობებში ხდებოდა, მაგრამ სამწუხაროდ აბსოლუტურად უპასუხოდ დარჩა და ასეც იყო მოსალოდნელი და ალბათ ყველა ის დარღვევა, რაც ამ ხნის განმავლობაში იყო სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით რუსეთის მხრიდან, ეს უნდა იქნას აღნიშნული და რა უნდა გააკეთოს საქართველოს მომავალში. ალბათ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ საერთაშორისო საზოგადოება, რომელიც ბევრად უფრო გამოფხიზლდა უკრაინის მოვლენების ფონზე, ვიდრე ეს იყო თუნდაც 2008 წლის ჩვენი ტრაგიკული ამბების დროს, რაღაცნაირად აი ამ დღის წესრიგში საქართველოს დადგეს პირველი რიგის საკითხებს შორის და ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სწორედ რა ფორმით ჩამოყალიბდება საქართველოს პარლამენტის და საქართველოს ხელისუფლების ერთიანი განცხადება. ჩვენ ჯერ არ ვიცით რა იდეა აქვს პრემიერ-მინისტრს, რომლის თაობაზეც გუშინ გითხრა, რომ სავარაუდოდ დღეს ან ამ დღეებში მოხდება ამის გახმოვანება, მაგრამ მე იმედი მინდა გამოვთქვა, რომ ეს იქნება სწორედ ამ სულისკვეთების, რადგანაც საქართველომ უნდა იცოდეს თავისი ისტორიული ამოცანა. ჩვენი ისტორიული ამოცანა არის საქართველოს ინტეგრაცია ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. დავამთავროთ ის ილუზიები, ვისაც აქვს დღემდე საქართველოს ხელისუფლებაში თუ ხელისუფლების მიღმა, რომ აი ნატო აღიზიანებს მას, რა ქვიან, რუსეთს, თორემ ევროკავშირი მისთვის სრულიად მისაღებია. მე გაგახსენებთ, რომ უკრაინას თავის კონსტიტუციაში ჩაწერილი ჰქონდა ღიად მკაფიოდ, რომ უკრაინა არ გაერთიანდებოდა არცერთ სამხედრო ბლოკში, არცერთ სამხედრო გაერთიანებაში, მაგრამ ამან არაფერი არ შეცვალა უკრაინასთან დამოკიდებულებაში და თქვენ იცით დღეს რა მდგომარეობა, ეხლა ხანს მოხდა სწორედ ამ ჩანაწერის შეცვლა უკრაინის კონსტიტუციაში. ასეთივე ჩანაწერი ჰქონდა მოლდოვას თავის კონსტიტუციაში, მაგრამ დნესტრისპირეთის პრობლემა ამის გამო არ მოგვარებულა და ნუ შევიქმნით ასეთ ილუზიებს. საქართველომ უნდა იცოდეს თავისი სახელმწიფოებრივი პოლიტიკური ამოცანა და ერთწლიანი იქნება, ორწლიანი, სამწლიანი თუ ათწლიანი გზა ამ ხრივ უნდა იყოს სწორედ გათვლილი და დაგეგმილი და ბუნებრივი ამ გზაზე შეიძლება იყოს სხვადასხვა ტიპის ტაქტიკური ნაბიჯები, მაგრამ ეს ტაქტიკური ნაბიჯები არ უნდა იყოს იმ ხასიათის და იმ შინაარსის, რომელიც აი ამ ჩვენ სტრატეგიული მთავარი ხაზიდან გადაგვახვევინებს და იმედი მინდა ვიქონიო კიდევ ერთხელ და მოუწოდო საქართველოს ხელისუფლების ყველა შტოს, ყველა წარმომადგენელს, რომ სწორედ ამ კუთხით, ამ ისტორიული ამოცანიდან გამომდინარე იმოქმედონ ამ ძალიან რთულ მოცემულ მომენტში. უბრალოდ აქ ომი არ არის, მაგრამ ომამდე შეიძლება ითქვას ერთი ნაბიჯია, იმიტომ რომ ანექსია არის ის თემა, ტერიტორიის ანექსია, შენი ტერიტორიის, რომლის თაობაზეც სახელმწიფოები ბუნებრივია ომს იწყებენ ერთმანეთში. იმედია ომს გადავრჩებით და იმედია, რომ
ყველაფერი მშვიდობიანად მოგვარდება და როგორც საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა იქნება დაცული, ისე აფხაზეთს არ დაემუქრება ის საფრთხე, რაც ემუქრება მას აი ამ პროცესის გაგრძელების შემთხვევაში, თუ კი რუსეთთან ამ ტიპის სამოკავშირეო, ეგრეთ წოდებული სამოკავშირეო ხელშეკრულებები გაფორმდება. არ ვიცი, ეს არის დიდი პოლემიკის საგანი, ხო, ქართულ საზოგადოებაში. არის ნაწილი საზოგადოებისა, რომელიც ამბობს, რომ მათ ვერ დაასაბუთეს და შესაბამისად არ შეიძლება, რომ ჩვენ ყველა სასამართლოს და ყველა საერთაშორისო უწყებას ბრალი დავდოთ ვინმე სადმე მიკერძოებაში. როდესაც საფრანგეთის სასამართლო, როდესაც საბერძნეთის სასამართლო იღებენ სხვადასხვა საკითხზე ამ ტიპის გადაწყვეტილებებს, რომ არ აკმაყოფილებენ საქართველოს ხელისუფლების მოთხოვნას ექსტრადირების საკითხთან დაკავშირებით. ბუნებრივია, ჩვენ უნდა ვეძებოთ მიზეზი საკუთარ თავში. ეს მიზეზი არის არაპროფესიონალიზმით განპირობებული დღევანდელი სამართალდამცავი სტრუქტურების, სათუ ეს არის რაღაცა გამიზნული პოლიტიკა, რომლის თაობაზეც ჩვენ ღიად და ცხადად არ ვიცით, მე არ მაქვს ამაზე არგუმენტი. ერთადერთი შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან ცუდია ყველა ასეთი საქმე საქართველოს ხელისუფლებას და საქართველოს სახელმწიფოს პერსპექტივას, და მე ეს უფრო მადარდებს, ეს ბოლო თეზა, ძალიან სერიოზულ საფრთხეს უქმნის, იმიტომ რომ საერთაშორისო საზოგადოებაში იქმნება პოლიტიკური დევნი, შთაბეჭდილება. და ამ შთაბეჭდილების გაქარწყლება ბევრად უფრო ძნელია შემდგომ, ვიდრე ამ შთაბეჭდილების შექმნა. და საქართველოს ხელისუფლებამ აქამდე წამოწყებული ყველა საქმით ძალიან, როგორ გითხრათ, ნოყიერი ნიადაგი შეუქმნა იმას, რომ საერთაშორისო საზოგადოებაში ასეთი შთაბეჭდილება შექმნილიყო. და მარტო ჩხუბი საქართველოდან, რომ აი ვიღაცა მუშაობს თუნდაც წინა ხელისუფლების წარმომადგენლები ამ შთაბეჭდილების გასაძლიერებლად, არ კმარა. ისინი რა თქმა უნდა იმუშავებენ ამ მიმართულებით და ყველაფერს გააკეთებენ, მაგრამ ამ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლებამ, სამართალდამცავმა ორგანოებმა მხოლოდ საკუთარ თავს უნდა მოკითხონ ამ ყველაფრის თაობაზე, იმიტომ რომ ფაქტი ფაქტია. შედეგი რაც დადგა აქამდე, ჩვენ ყველამ დავინახეთ, რომ ყველა ეს შედეგი იყო იმ შთაბეჭდილების გასაძლიერებელი და არა შემარბილებელი.